ჩემი ინფლუენსერობა უკვე ახალ დონეზე გადავიდა, უკვე ტანსაცმლის ბრენდებიც კი მიგზავნიან საჩუქრებს. ამიტომ მოდით გავხსნათ, ვნახოთ რა კოლეხანი გამომიგზავნა საჩუქრად, თან გავემზადოთ ერთად. მაკიაჟი უკვე გავაკეთე და რა პროდუქტებით გავაკეთე მაკიაჟი შეგიძლიათ ნახოთ ჩემი წინა ვიდეოში. უბრალოდ შეხედეთ ამ დიდ პარკს. პირველს ვხედავ ეგეთ უსაყვარლეს. ხვდები რომ ჩანთარი შიგნით. ძალიან კაია. ძალიან მომწონს აი ეს ფერადი ნაწილი რო არის, ერთდროულად კლასიკურადაც შეგიძლია გამოიყენო მაგას თუ მოხსნი და ოდნავ სპორტული რაღაც სტილსაც მოუხდება, იმიტომ რომ მაინც ფერებიც არის ჩასმული და სხვათა შორის ეგრევე ვატყობ, რომ ძალიან მტევადი იქნება. უბრალოდ შეხედე რამდენი ადგილია შიგნით. ძალიან ლამაზი იქნება, შეგიძლია ეგრე გამოიყენო. აბა შემდეგი რა არის? ხვდები რომ აქ არის ფეხსაცმელი. 1 2 3. ეს არის ბათინკები ზამთრისთვის იდეალური, ზუსტად რაც მჭირდებოდა. რომელიც შემიძლია ასევე ჩავიცვლო ჯინსებზე, ისე რომ ესეც კი არ გამოჩნდება და უბრალოდ კლასიკური ცხვირი იქნება. თეთრ ქურთუკს ჩავიცმევ დღეს. დაბლა ვარ ჯინსებში, ჩვეულებრივ ზედა მაქვს, არც ისე ცივა. ეს ჩანთა მართლა იდეალურად უხდება დღევანდელ ლუქს. მზად ვართ, წავედით ყავის დასალებად და ვიგრძნოთ ჩვენი ბოლო მზის სხივები თბილისში.